მაშ ასე, სხვა კომპანიამ განათავსა რეკლამა, სადაც მათ საიტზე ჩვენი პროდუქტი გამოიყენა და სავარაუდოდ ჩვენი პროდუქტი უფრო მეტად გაიყიდა ვიდრე საკუთარი. ასე რომ გადაამოწმეთ, აი მათი რეკლამა. მათ მთავარ გვერდზე გამოსახულია ჩვენი პროდუქტი. ეს ჩვენი ლივგუდის სუპერმწვანეა. აშკარა რომ მათ ეს გააკეთეს, რათა მიიპყრონ თავიანთი მომხმარებლების ან პოტენციური კლიენტების ყურადღება. რადგან ჩვენ გვყავს ასობით ათასი კმაყოფილი მომხმარებელი მთელ მსოფლიოში, ასე რომ ამ კუთხით მათი სტრატეგია მუშაობს, მაგრამ როდესაც კონკურენტის პროდუქტი უკეთესი ხარისხისაა, უფრო მისაღებ ფასად და უფრო გემრიელი, ეს სტრატეგია შეიძლება არც ისე ეფექტური აღმოჩნდეს. და ეს ამ რეკლამაზე აშკარად ჩანს, რადგან თუ ქვევით ჩავწევთ, დავინახავთ, რომ თითქმის ყველა კომენტარი ჩვენ პროდუქტს ეხება და არა იმ კომპანიას, რომელიც რეკლამას აფინანსებს. უბრალოდ შეხედეთ. ლივგუდი საუკეთესოა. ლივგუდი საუკეთესოა. საუკეთესო ხარისხი და ხელმისაწვდომი ფასი. არავინ დაზარალებულა, ლივგუდი საუკეთესოა. მომწონს და ფასიც ხელმისაწვდომია. ლივგუდის სუპერმწვანე მომწონს. ლივგუდის სუპერმწვანე საუკეთესოა. ჩემი აზრით ლივგუდი საუკეთესოა. ამჟამად ვიყენებ ლივგუდის სუპერმწვანეს და ეს არის უბრალოდ ბომბა. ეს ნამდვილად მაგარია, რადგან ჩვენ მთელ მსოფლიოში ასობით ათასი კმაყოფილი მომხმარებელი გვყავს. არავის უთხოვია, რომ კონკურენტის რეკლამაზე კომენტარები დაეტოვებინათ, მაგრამ ეს ადამიანი ამას წერს, რადგან მათ ნამდვილად სწამთ ჩვენი პროდუქტის. როდესაც გაქვს უმაღლესი ხარისხის პროდუქტი საუკეთესო ფასად, ეს ლოგიკურია. თუ ჯერ არ გიცდიათ, ჩვენი სუპერპროდუქტები აუცილებლად სცადეთ. უმაღლესი ხარისხი, სერტიფიცირებული USDA-ის მიერ მხოლოდ 24 დოლარის საცალო ფასი და ჩვენი წევრებისთვის 18 დოლარი. ნახეთ საიტზე livegood.com, გადაამოწმეთ თავად.